მოგესალმებით, დავიწყებთ დღეს ერთ-ერთი თემა, ის რომელიც პარლამენტის ბიურო იხსნება, არის სახელმწიფო მდგომარეობის გაგრძელების თემა. თქვენი პირადი მოსაზრება ამ თემასთან დაკავშირებით როგორია? Ну, რა თქმა უნდა, ეს შეზღუდვები, რომლებიც დღეს არსებობს, ეს შეზღუდვები უნდა გაგრძელდეს, გამომდინარე იქიდან, რომ მთავარი იარაღი ამ შემთხვევაში პრევენციისა ვირუსის გავრცელების არის სწორედ ეს შეზღუდვები. აქედან გამომდინარე, ნებისმიერი კონტროლირება ვადა უნდა იყოს მისაღები იმისთვის, რომ ჩვენ საერთო კონსენსუსის საფუძველზე შევძლოთ ესეი დახანგრძლივება ამ საგანგებო მდგომარეობას. ეს არის მთავარი, გამომდინარე იქიდან, რომ სწორედ აი ამ წესების დაცვის გარეშე ჩვენ ვერ უზრუნველყოფთ უბრალოდ ესეი ვირუსის გავრცელების პრევენციას. იმიტომ რომ ჩვენ არც ტექნიკურად არ ვართ უკეთესად აღჭურვილი, ვიდრე სხვა ქვეყნები. არათუ უკეთესად არ არის ინდონეზიის შეხვედრებს კი არ ვარ გაფრთხილული, როგორც საერთოდ სტაფი ტესტები და ასე შემდეგ, ამის დეფიციტია ქვეყანაში. ამიტომ ერთადერთი გზა, რომ პრევენცია მოახდინოთ გავრცელების, ეს არის სწორედ ამ წესების დაცვა და სამწუხაროდ აღმოჩნდა, რომ მხოლოდ კეთილინების საფუძველზე ამ წესების დაცვა არ ხდება ხოლმე და საჭიროა ესაბამისად ესეთი კაცრი ზომების მიღება. რაც შეეხება იმ ეკონომიკურ ვითარებას და რაც უკვე სახეზეა უმუშევრობა, რეალურად რასაც მივიღებთ, აი თქვენი შეფასებით, რას მივიღებთ, რა გვაქვს დღეს და რას ველოდებთ, რა გვექნება სახეზე? პირველი, ესე იგი, ხელისუფლება რაც უნდა გააკეთოს და ამდენი ხანი უნდა გააკეთებინა, ეს არის იმ ადამიანების ფინანსური დახმარება, რომელთაც სამუშაო დაკარგეს. და არა მხოლოდ დაქირავებით დასაქმებულმა, რომელსაც სამუშაო დაკარგეს, არამედ იმ ადამიანებმა, რომლებიც იყვნენ მაგალითად დასაქმებული ისეთ სექტორებში, რომელთა აღრიცხვა არ ხდება, ან არაფორმალურ სექტორში არ იყვნენ დასაქმებული, მათაც შემოსავალი დაკარგეს. ეს არის ყველაზე, ესე იგი, დაბალშემოსავლიანი და ფინანსურად სუსტი ჯგუფი. აქედან გამომდინარე, მათ არანაირი დანაზოგი არ ექნებოდა და ხშირ შემთხვევაში სწორედ ეს ჯგუფები არიან დამოკიდებული როგორც ბანკის წესრიგზე, უპირველეს ყოვლისა, ისე შესაბამისად გადმორიცხვებზე. ამიტომ ძალიან ბევრი ადამიანი დარჩა ელემენტარული საარსებო მინიმუმის გარეშე. ხშირ მეწარმეებს გულისხმობთ? არა, ხოლმე ხშირ მეწარმეებს გულისხმობთ, გულისხმობთ მაგალითად თვითდასაქმებულ ადამიანებს, გულისხმობთ ისეთ სექტორებში დასაქმებულ ადამიანებს, როგორც არის სარესტორნო სექტორი, როგორც არის ტურიზმი სექტორი, ისეთ სექტორებში გაჩერდა. ამ ადამიანებს ჰქონდათ ყველაზე დაბალი ხელფასი, აქედან გამომდინარე და დაბალი შემოსავალი ხშირი. აქედან გამომდინარე, არანაირი დანაზოგი არ ექნებოდა, თავისთავად სწადდნენ, იმიტომ რომ დანაზოგს მათი შემოსავლიდან გამომდინარე ვერ გააკეთებდნენ, ეს ერთი. მეორე შესაბამისად, რაც არის თავი, სეგი მათ ყველას თითქმის ბანკის ვალები აქვს და თუ მაგალითად რიგმა ბანკებმა სეგი შეიძლება თქვა სამი თვით გადაავალოს, რაც არ არის საკმარის სამი თვით გადაავალოს, სეგი დავალებების გადახდა ხშირად მათ მიკროსაფინანსოებში ვალი და მიკროსაფინანსოებს მოგეხსენება, თუ არ შეუჯერებია სეგი სესხის მომსახურება მათთვის, რაც კიდევ უფრო მძიმე თვითაც აწובה და ეს არიან ადამიანები, რომლებსაც ფინანსურად ყველაზე უფრო უჭირთ. იმიტომ რომ ესენი არიან კიდევ ერთხელ უნდა ხაზი გაუსვას სოციალურად დაუსვათ ბაზაში. ამიტომ მათ სახელმწიფოსთან არანაირი ფინანსური შემწეობა აქამდე არ ეძლეოდა, რომ ამ პერიოდში გაგრძელებული. ესე იგი ჩვენ მივიღეთ სოციალურად დაუცველებზე ფინანსურად უფრო მოწყვლადი და ესე იგი სუსტი ჯგუფი და უფრო დიდ გაჭიროებაში გამომდინარე იქიდან, რომ ისინი მთლიანად ყველანაირ შემოსავლის გარეშეა. აი როგორ ფიქრობთ თქვენ მას დახმარებას? აი დახმარება რა ხო ხელისუფლება ერთაბუნებს ხელს ჩვენ არაბო პირველი რაც უნდა დავაკეთოთ დასრულდება ეს კრიზისი, ეს არის უმუშევრობის დასრულება. ამიტომ ჩვენ დავინახეთ, რომ აი ამ სოციალურ მექანიზმების გარეშე უბრალოდ ეკონომიკა და მთლიან სოციალური პოლიტიკა არ მუშაობს. მეორე, რა შეიძლება ახლა თუ ხელისუფლება ზის ახლა ექსპერტები რომ მიიყვანოთ, ექსპერტები მიყვანოთ, ერთი რა ექსპერტები მიყავთ, ეგ მაინტერესებს. საქართველოს ექსპერტები როყავს, მაგრამ მაგაზე ამოყარა. თუ ხელისუფლება ზის და ახლა იმას ითვლის, ვინ არის რაღაც ვის უფრო გაუჭირდა და ვის უფრო ნაკლებად გაუჭირდა და ასე შეიძლება ტყუილი. იმიტომ რომ ჩვენ არანაირი აღრიცხვის მექანიზმი არ ქონია, არანაირი დახმარების ფორმა რა უნდა? დახმარების ფორმა უნდა იყოს ფინანსური დახმარება, რა თქმა უნდა, პირდაპირი ფინანსური დახმარება და ეს არ უნდა იყოს
რეალურ საარსებო მინიმუმზე ნაკლებ. ეს ადამიანები რაღაცა ფიფუნებას უარითხოვენ და ისინი ითხოვენ ელემენტარული სრულფასოვანი კვების ფულსა და შესაბამისად ჰიგიენური საშუალებების ფულს, რომელიც მათ ჭირდება. და ეს ნახები უნდა გავიდეს თქვენი პოზიციით ბიუჯეტიდან თუ რეალური საარსებო მინიმუმი. ეს არ არის 190 ლარი, როგორც ხელისუფლებას უწევი. ოფიციალურად ეს არის ბევრად უფრო მეტი. მაგრამ თუ ხელისუფლება ამ ადამიანებს უშუალოდ კომუნალური ზეგი ვაუჩერი თუ დაეხმარება კომუნალური გადასახადის მომსახურებაში, მაშინ შესაბამისად, ნუ რეალური საარსებო მინიმუმი ერთ სულ მოსახლეზე საქართველოში ყველაზე მარტივი მეთოდოლოგიითაც რო დათვალო, ეს არის დაახლოებით 390 ლარი. აქედან გამომდინარე ხელისუფლება უნდა აიღოს წორება, სწორედ აი ამ თანხაზე. და ეხა ობიექტივი ტელეკომპანია ობიექტივის კითხვა, აი დაკეტილი ბაზრობები ფასებს არ გადაკეტილი ბაზრობების შედეგად ფასები არ გაძვირდებაო და რას იტყვითო სამ ლოკაციაზე გახსნილ ბაზრობებსეო. ანუ ბაზრობები დაკეტილია და ძირითადად დიდი ქსელები მუშაობს და ეს შესაბამისად ფასების გაძვირება სხვა არ გამოიწვევს. ბაზრები დაკეტილია, უბრალოდ ბაზრები დაკეტილია, იმიტომ რომ ესე იგი ბაზრებში ძალიან რთულია ესეთი ორგანიზებული ესე იგი სავაჭრო პროცესის მოწყობა, ხო? თუ ამის შესაძლებლობა საჭმე არსებობს, რა თქმა უნდა ეს ხელისუფლება უნდა გააკეთოს, გამომდინარე იქიდან რომ ეს იმ ადამიანებსაც შემოსავალს მისცემს, ვინც ბაზრობებზე ვაჭრობს და მისცემს აგრეთვე ესე იგი მეტი განკუთვნილ საშუალებას იგივე სუპერმარკეტში, ხო? და ეს ფასებზე როგორ აისახება? რეალურად ჩვენ ხედავთ თქვენს რომ ძალიან გაზრდილია ფასები. მესმის, ფასებზე აისახა ფასები მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ არის ხდება, რომ სუპერმარკეტებში იყიდება პროდუქტი. იმიტომ რომ ჩვენ რო საკუთარ პროდუქტს ვაწარმოებდეთ, კიდე მესმის, ჩვენ ხელი პროდუქტი შემოგვა, ხო? თითქმის 80% სოფლის მე ანუ საკუთარი პროდუქტის 80% შემოგვა. აქედან გამომდინარე არა თქვა შიდა ბაზარზე მოთხოვნა მიწოდების ესე იგი პრობლემა მარტო. არამედ შესაბამისად პრობლემა იმისა, რომ უბრალოდ ესე იგი ჩვენი ლარი დაუფასურებულია დოლართან მიმართებაში და ესეც თავისუფლი აღიქმებს იმ პროდუქტს. გესმით, ეს ერთი საკითხია და მეორე, რა თქმა უნდა, რაც უფრო ნაკლები კონკურენტი ეყოლება ამ შემთხვევაში სუპერმარკეტს, რა თქმა უნდა, მასთან ფასი უფრო მეტი იქნება. ამიტომ პირველი რეკომენდაცია რაც იყო ჩემისგან, ბევრი ადამიანისგან კიდე სმენია, ეს იყო რომ ფასების კონტროლი მომხდარიყო, ესე იგი საკუთსასურსათო მაღაზიებში. ეს არის აუცილებელი. წარმოიდგინეთ, ესე იგი შემოსავალი ცირდება, საკუთზე უარს ვერიცხვის, ეს არის ფუფუნების, ეს არ არის ფუფუნების ნივთი, რომ ვინ უარიცხოს ამ ეტაპზე მის ყიდვაზე და ფასები საკუთზე იზრდება, ხო? ეს უფრო ძიმე ვითარებაში აგდებს ადამიანს, ვიდრე შესაბამისად ოდესმე შეიძლება ჩვენ მოქალაქეები ჩავარდილოთ. აი თქვენ დაიწყეთ პირველი პუნქტი, მე გადაწყვეტინეთ შემდეგ, ანუ ფინანსური მოსახლეობისთვის დახმარება. აი მეორე პუნქტი რა გეკნება ნამდვილად? პირველი არის დახმარება, მეორე არის დახმარება არ ამხოლოდ იმიტომ, ხო, რომ დახმარება ერთი ის ადამიანები უბრალოდ შევინარჩუნოთ და ესე იგი გაართვან თავი სიძნელეს და სიძნელების წინაშე აღმოჩნდნენ. მეორე არის და ამაზე დიდი წერილი გამოაქვეყნეს და პრეს კონფერენცია ჩავატარე, ეს არის დღესვე ფიქრი ჩვენ სასურსათო უსაფრთხოებაზე, რაც ხელისუფლებას აქამდე უნდა გაეკეთებინა, უბრალოდ დღეს მოცემულობა ხელისუფლებას ამ ხელისუფლებას კი არ მარტო ხელისუფლებებს, თუ ამას უთიჟინებთ, ხო, რომ მოცემულობაა დღეს ა გადაუდებელი აუცილებლობის წინაშე აღმოჩნდა, რომ ეს ნაბიჯები გადადგან თუ ოდნავ შესაბამისად საღი განხის უნდა იყოს. სასურსათო უსაფრთხოება ნიშნავს საკუთარი პროდუქტის წარმოებას, საკუთარი პროდუქტის. რაც არის, მაგრამ სასურსათო უსაფრთხოება მარტო ის არ არის შენი პროდუქტიდან, არამედ აკონტროლებს ხარისხს და შესაბამისად და ხარისხიანი პროდუქტი. ანუ ორმაგი ეფექტი აქვს შენი მოსახლეობა. ანუ და შეუწყოს მესამე ეფექტი ის არის, რომ ლას ამ ხელაზე ზეწოლა არ ექნება და შესაბამისად კურსი გაუმჯობესდება, რომ წარმოიქმნება 80% საკუთარი პროდუქციის როდესაც შემოგა. პირველი რაც უნდა გაკეთდეს, ეს არის მარცვლეული, ანუ საკუთარ ჩვენ ვაწარმოებთ 5% საკუთარი წელი ხორბლის, შეიძლება 60%-ამდე ავიდეთ. მეორე ეს არის მეცხოველეობა, მეფრინველეობა, ამ ხორცით უზრუნველყოფა. ჩვენ შეგვიძლია
თითქმის თვითყოფადი გავხდეთ ხორცის თვალსაზრისით, უბრალოდ პირველი რაც უნდა გააკეთოთ, ქათმის ხორცი უნდა გათავისუფლდეს. დეღეგეთია, დეღეგეს წელი, ანუ მოქალაქეები დეღეგეს იხდიან, უკვე ქათმის ხორცს ყიდულობენ. ვერცერთ ჩვენი წარმოებელი ჩინურ გაყინულ ბარკლეტთან კონკურენციაში ესე ვერ შევა, ხო? და ეს ყველაფერი, მესამე ეს არის რა თქმა უნდა ბოსტნეული და ხილი. ხილის მიმართულებით ჩვენ მეტნაკლებად უკეთესი ვითარებობა. უბრალოდ ბოსტნეულისა და ხილის მიმართულებით, რადგან სეზონურია ეს ყველაფერი, ერთმანეთი რადგან სეზონურია ეს ყველაფერი, ჭირდება სამაცივრე და დასაწყობელ მეურნეობები, ამას ჭირდება დაახლოებით 460 მილიონი და 500 მილიონამდე. ოღონდ სახელმწიფომ უნდა დახარჯოს ეს. ვიღაცა კერძო ბიზნეს და ვიღაცა იმერს ოლიგარქებს კი არ უნდა ჩააბაროს ესე, რომ აი მიწები სწრაფად გაყიდოს და იქნება ვინმე სწრაფად რამე დააკეთოს. არამედ თვითონ უნდა გახდეს ამ პროცესის ორგანიზატორი. შესაბამისად დიდი სახელმწიფო მეურნეობები უნდა გააკეთოს და ოდესაც გადაილახება შესაბამისად ეს პროცესი, შემდეგ უნდა ვიზრუნოთ ამ მეურნეობების უკვე ადგილობრივ მოსახლეობაზე გადაცემაზე. აი ესე უნდა მოხდეს, რომ აი ვიღაცები გამოვიდნენ რა ფულიანი ხალხი და ეს თქოს, რომ აი სოფლისნო და აი ხაზარაძე გამოვიდნენ და მილიარდი ჩავწერ საქართველოს სოფლის მეურნეობა, მილიარდს როგორ აიჩვისებ, რაღაცა ცოტა მაინც პატარა გადახედოს ვინმე ანუ ეს თემა მოგწუროთ, ანუ ჩვენ ამ კრიზისის დასრულებით, ჯერ არ ვიცით როდამდე გაგრძელდება ეს კრიზისი. ამ კრიზისის დასრულების შემდეგ ფაქტია, რომ გვეყოლება ძალიან ბევრი უშევარი ადამიანი. კიდე რა გვქნება პრობლემა? უყურეთ ჩვენ გვაქვს, შეხედეთ ჩვენ არაფერს არ ვაწარმოთ. ანუ ჩვენი ეკონომიკა შეიძლება რომ თქვათ რა, ჩვენმა ეკონომიკამ რატო შეიძლება ეს კრიზისი უფრო მარტივად გადაიტანოს? ვიდრე შესაბამისად სხვა ეკონომიკებმა, იმიტომ რომ ჩვენ არაფერს არ ვაწარმოებთ. გესმით? შენებლობის სექტორი გვაქვს ერთი, გვაქვს სამთო-მომპოვებელი სფერო, გვაქვს სოფლის მეურნეობა და ასე შემდეგ, მაგრამ რეალურად ყველა ამ მიმართულებითაც ძალიან დაბალ განვითარებულ საფეხურზე ვარ. ანუ ჩვენ ვართ მომხმარებელი ეკონომიკა, მოვიხმართ სხვა ქვეყანაში ნაწარმოებ პროდუქტს და ჩვენ თვითონ არაფერს არ ვქმნით. ეს რა თქმა უნდა ჩვენს რაღაცა წარმოებული დუნარიანობას ეს კრიზისი არ დაარწმუნებს, ისე როგორც სხვა ქვეყნებს დაარწმუნებს, რომ წარმოება არ ქონდა. მაგრამ ეს არის გარკვეულ ეხა რაც უნდა გავაკეთოთ, ეს არის სოფლის მეურნეობა, მედიცინის განვითარება, აუცილებელი სამედიცინო მეცნიერების განვითარება, იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ, რომ ჩვენ ექიმებს აქვს ამოუწურავი და უშრეკი პოტენციალი და უდიდესი ნიჭის მატარებლები არიან და დანაშაულია ის ხელისუფლება, წინა ხელისუფლებას და ეს ხელისუფლებას, რომ კერძო დატოვა სამედიცინო სექტორი, არ დანაშაული, იმიტომ არანაირი ინვესტიცია სამედიცინო სექტორში არ წარიმართა, მეცნიერებაში არ წარიმართა, ყველაფერს თავი დავამდო კერძო კლინიკებზე, რომ ვარ დღეს დამოკიდებული, აი ესეც ყველაზე მიტრაგებია. მაგრამ მედიცინა და სოფლის მეურნეობა უნდა განავითაროთ აუცილებლად, იმიტომ რომ ეს პანდემია და ამ ტიპის პანდემიები რამდენიმეში ერთხელ მოხდება, არავინ არის და ჩვენ ზადუნდავართო და სამედიცინო სექტორის სრულფასოვანი სამეცნიერო და ტექნოლოგიური განვითარება ჩვენ მოგცემს ძალიან დიდ შემოსავალს უკვე სამედიცინო ტურიზმის თვალსაზრისით, ეს ერთი, და წარმოების განვითარება რაც მნიშვნელოვანია. წარმოების განვითარება ნიშნავს რასაც უკვე დღეს რო უსმენ ამ ექსპერტებს და უცებ, აი საერთოდ ესე იგი, ამას ვაპარაკობთ უკვე 8 წელია, 10 წელია, 12 წელია, რომ ტურიზმზე დაფუძნებული ეკონომიკა არ უნდა ქონდეს, იმიტომ რომ ყველა ეს ყველა გამოდის, ხო, რა არასწორად მიდის თუ მიდიოდა ქვეყანას წარმოება უნდა გამოდის. ამ ექსპერტებმა და ამ პოლიტიკოსებმა დაგუკეს ეს ქვეყანა. მაგრამ აი ეს არის მიმართულებები, რომელიც უნდა განვითარდეს. წარმოსოფლის მეურნეობა, წარმოება აუცილებლად, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით რამდენად გაგრძელდება უბრალოდ ეს კრიზისი და ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი სასტარტო მდგომარეობა. ეხლა თავარია, რომ სოციალური ფონი არ დამძიმდეს, ამ ადამიანებს ხელი შეუწყოს ფერზე დათქნენ, ვინ სამსახური დაკარგა და შემდგომში უნდა დაუწყოთ თავიდან ეკონომიკის შენებობა, თავარია საფინანსო სექტორის შეზღუდვა. დღეს, ესე იგი, ყველაზე კომფორტულ მდგომარეობაში მაინც მიუხედავად იმისა, ისინი დარჩნენ საქართველოს ეკონომიკიდან, ანუ კრიზისინდელი ეკონომიკიდან ყველაზე მოგებული დარჩნენ ბანკები, თან უთანასწოროდ და შესაბამისად არასამართლიანად მოგებული. იმიტომ რომ ეკონომიკის ზრდა, როდესაც ჰქონდა ჩვენ 5% ბანკების მოზრდა, იზრდებოდა
ეკონომიკის ზრდისთან შეფარდებით 3ჯერ და 4ჯერ მეტად, აი ეს იყო დამღუპველი ჩვენი ეკონომიკის. ანუ ბანკებს ეკონომიკის განვითარებაში კი არ მიიღეთ მონაწილეობა, ადამიანების გაღარიბებაში მიიღეთ მონაწილეობა და დღეს შესაბამისად სახელმწიფო დგას, რაც არის გასათვლელი და ბანკების მიმართულები არანაირი პოლიტიკა არ გაუტარებია, ესე იგი აღმოჩნდა რამოდენიმე თურმე კეთილშობილი ბანკის კეთილი ნების საფუძველზე, რომ ჩვენ მოქალაქეებს სამი თვით ესე იგი შეუჭერეს სესხი მომსახურება. ეს სირცხვილი ასულების მიმართულებით რა ხდება? ვისაც დავალიანება ხელფასებიდან კიდე ეჭრება ეს ხო? კიდევ ერთი მიმართულება, რომელსაც მოქალაქეები აქტიურად წერენ, არის შემდეგ: მცირე მეწარმეები, რომელსაც ნაკირავები ჰქონდათ გარკვეული ფართები და ძალიან მცირე პროდუქტიებს ვაჭრობდნენ. ამ ადამიანებს უნებლივია ეხლა გადასახადს არ ეხდიან, იმიტომ რომ დაკეტებები არიან, თუმცა მეპატრონეების თხოვენ ამ ქირის ფულს. ეს იმას ნიშნავს, რომ ისინი ვერ გადაიხდიან ამ გაცდენილი თვეების საფასურს და მათ მოუწევთ დახურვა. თუმცა ის ბალანსი ხელისუფლება ხელისუფლება არ ელაპარაკს სხვილი ბიზნესის გარდა და დიდი ესე იგი გავლენიანი ჯგუფების გარდა ხელისუფლება არ ელაპარაკება არავის სხვილ ბიზნესს, აი ეს მცირე მოვაჭრეებს და ასე შემდეგ არ ელაპარაკება საერთოდ. ეს არის პრობლემა, მათ სატკივარზე უნდა ვიფიქროთ, გესმით? იმიტომ რომ ეს არიან ადამიანები, რომლებიც მეტნაკლებად აი ცოტა მაინც უზრუნველყოფილი იყვნენ ადრე კრიზისამდე. აქედან გამომდინარე ამ ადამიანებზეც უნდა ვიფიქროთ. აი რა უნდა შეთავაზოთ? არაფერი, ნუ რა უნდა შეთავაზოთ და გადასახადებისგან ტურიზმი გავათავისუფლოთ, საშემოსავლო გადასახადები, შემოსავლო და სარესტორნო ბიზნესი, იქ შემოსავალს არც არავინ არ აქვს, ეს რაღაცა ჰაერში გასროლილი სიტყვები იყო მათ. საშემოსავლო გადასახადიდან გათავისუფლოთ. ჩვენ ჭირდება ძალიან დიდი სტიმულის პაკეტი, რომ ამ ადამიანებსაც მაგალითად, რომელსაც ფართი კონდა ნაკირავები, მათაც ხელი შეუწყოთ, შეუნარჩუნოთ ეს ყველაფერი. გესმით? ამას უნდა ჩვენ უნდა გქონდეს იდენტიფიცირებული მიმართულებები, დათვლილი უნდა გქონდეს აქამდე ქვეყანა, ყველა ნორმალური ქვეყანა ეგრე ფუნქციონირებს, რომ ინფორმაცია არ თავის ეკონომიკაზე და ჩვენთან საერთოდ წარმოდგენა არა, არ არის საერთოდ როგორი ეკონომიკა, ხო? ელემენტარულ დარგებში რამდენი რომელ დარგში რამდენი საწარმო ის არ ვიცი და ამიტომ ესა დარწმუნებულია ხელისუფლებას ის და ეხა ცდილობს რაღაცები მიამატოს, მოამატოს და რამგარიშები გააკეთოს. ეგრე არ არის ამ ადამიანებს ჩვენ აუცილებლად უნდა დავეხმაროთ. აი იგივე გეკითხება. ბევრი სარესტორნო ბიზნესი, სარესტორნო ბიზნესი და საკუთრებაში ხო არა აქვს ეს რესტორნები, არა? ყველას ნახირებს, ეგა როგორ გადაიხდიან? ხო დაიხურებიან, არა? გესმით? ანუ ამ მიმართულებით ჩვენ ამ ადამიანებს უნდა დავეხმაროთ, ხელი უნდა შეუწყოთ. ჩვენ ახლა ვერ მიხვალ და ვინც დააფირავა, მისთვისაც შეიძლება ერთადერთი შემოსავლის წყარო ვერეთ, რომ კი რა არ დამოარტო. და ასევე გვეკითხებიან ლილოს ბაზრობასთან დაკავშირებით, უამრავი ათასობით ადამიანი იყო დასახმებული და ანუ საერთო კითხვის ნაწილია ესეც. უბრალოდ როგორ გიხარ ლილოს ბაზრობასთან დაკავშირებით, ტანსაცმელზე მოთხოვნა დღეს საქართველოსში რა არ იქნება ეს აქტი. გესმით? ანუ ლილოს ბაზრობაზე ძირითადად იყინება სხვა საყოფაცხოვრებო ნივთები, ტანსაცმელი და ასე შემდეგ. ეხლა ტანსაცმლის ყიდვაზე და რაღაცაზე აქ ლაპარაკი არ არის. აქ არის ელემენტარული რომ წარმოიდგინე ტანსაცმელი და საყოფაცხოვრებო ნივთების თქვა ლილოს ბაზრობაზე დაყიდვა და დაუშვა და იქ შესაბამისად სტანდარტების დაცვა ვერ მოხდეს, იმიტომ უზარმაზარი ტერიტორია და ამის კონტროლი ვერ იქნება. ეს იქნება ჩვენთვის არა თქვა ეკონომიკური ზარალი ხოლოდ ან ხოლოდ, არამედ იქნება სოციალური კატასტროფა. ინარჩუნებს რა უნდა შეფავაზოთ ბანკის. ზუსტად ამას ვაპარაკობ რა, ყველა იყო თვით დასაქმებული თქო. და ეს ხელისუფლება თუ ფიქრობს იმაზე თქო რომ რომელ კატეგორიას ვის როგორ დავეხმარო, ეგეთი სტატისტიკა არა, არ ვაწარმოებდი. ჩვენ ხო არა გვაქვს და არ დასაქმების სამსახური გვაქვს, არაფერი არ გვაქვს, არც უმუშევრობის აღწყობა, ხო? რაღაცა ესე იგი მე-18 საუკუნეში შექმნილი მეთოდოლოგიით ვითვლით დღეს უმუშევრობას. და კიდევ არის კითხვები ძალიან ბევრი კერძო სკოლებთან დაკავშირებით. ანუ კერძო სკოლებში ბავშვები აღდადიან, ხებულობენ ონლაინ გაკვეთილებს. შესაბამისად, სკოლები გადასახადს მშობლებს თხოვენ ისე, როგორც აქამდე. მიუხედავად იმისა, რომ მშობლების ხარჯი გაიზარდა, ინტერნეტი, კომპიუტერი, ზოგი ძიძის და ძიძას დაახლოებით. ანუ ამ შემთხვევაში ხელისუფლებას უნდა კონდეს თუ არა გარკვეული რეკომენდაცია, თხოვნა თუ რაღაცა. შეიძლება კონდეს, მე ფუნქციონალურად ვიხარ, მაგასაც არ ვიცნობდი, თვითონ კერძო სკოლებმა ესე იგი
არ შეიძლება რა ეს სფეროების პრივატიზება, აი სა ყველა დიდი ბოროტეს მაგრამ ქართულში მაგრამ რა თქმა უნდა თუ ეს არის ამას ეს ატარებს მასობრივ ფასიას, რა თქმა უნდა შეიძლება რაღაცა რეკომენდაცია გასცეს ხელისუფლებამ. ეს ესე არ არის ხალხო, დღეს არ ვარ ჩვენო ბიზნესი თავისუფალია და საბაზრო ეკონომიკა სულის დამთავრდა. საბაზრო ეკონომიკა მორჩა, აღარ არსებობს. არანაირი საბაზრო ეკონომიკა აღარ არსებობს დღეს, მორჩა. ამიტომ სხვანაირად უნდა ვიაზროვნოთ ეს ეტაპი მაინც, თანამ გადავახვდა მეერე რომ აბსურდი იყოს ეკონომიკური მოდელი, რასაც ეს ქვეყანა მისდევდა, ეს გამოჩნდა ისედაც. და ბევრი მშობელი წერს, რომ მათ გადაიყვანონ საჯარო სკოლებში, იმიტომ რომ ფიზიკურად თანხის გადახდას ვერ მოახერხებენ და ეს ეწოლა დამატებითი კესაჯა. რა თქმა უნდა, თუ ეს იქნება ზეწოლა იმ კერძო სკოლებში, იმიტომ ისინი დააფიცნობიერებენ ამას. ხალხ, ეს არ არის ფულის, ყველა უნდა დაიღო. ეს არ არის ფულის კეთების დრო. ეს არის სოლიდარობის დრო, ერთმანეთთან გვერდში დათმობის დრო. არ არის ეს რაღაცა მევახშეობის დრო და ფულის კეთების დრო რა. განსაკუთრებით გასაკვირია საგანმანათლებლო დაწესებულებებიდან. ამის კეთება. მაგრამ თავარი ხა რა არის? თავარი არის ყველა დასახმებული ვინც მუშაობს. მისი შრომის პირობები დღეს ერთადერთი იმ ადამიანების იმედზეა, გესმით? ვართ სუპერმარკეტებში დასახმებული ადამიანების იმედზე დღეს. ესენი არიან ჩვენი იმედი, რომ ვინმე უარი განაცხადოს იქ მუშაობაზე, დამთავრდა მთლიანად. საზოგადოება ჩამოიშლება, გესმით? ანუ პირველი მადლობა უნდა გადაუხადოთ ამ ადამიანებს, ექიმებს, ექსპერტებს. ბენზინ დასამართ სადგურზე რო ბიჭები მუშაობენ, ბენზინს აი ბენზინ დასამართ მათ აფთიათებში, გესმით? ამ ადამიანებს ეს დასახა ჩვენი ეკონომიკა. ანუ ამათ უნდა შეუკვნათ მაქსიმალურად უსაფრთხო შრომის გარემო. გარდა ამისა, ტყიბულში რა ამბავსა? რა უნდა გააკეთოს ხელისუფლებამ ტყიბულში? ტესტირება უნდა ჩავიდეს და მთლიანად თუ უყურებთ ჩვენ გვაქვს მონოსექტორული რეგიონები. ჭიათურა ვავიღოთ მაგალითისთვის, სადაც თავარი დამსაქმებელი არის ესე GM-ი, ხო? მეორე ეს გვაქვს, რა ქვია, ტყიბული, სადაც თავარი დამსაქმებელი არის ქვანახშირი წარმოებელი და მაგალითად დავიღოთ კაზრეთი, სადაც არის ესე იგი თავარი დამსაქმებელი RMG, ხო? ესე იგი ჩვენ რა უნდა ხელისუფლებამ რა უნდა გააკეთოს, იმიტომ რომ იქ წუხილი აქვს ამ ადამიანებს. იმათ ნორმალური შრომის პირობები კი არა? კიდევ ტყიბულში რა ხდება? ტყიბულში შახტაში როგორ ჩადიან, ვაგონში რამდენი ადამიანის ის, რამდენი ადამიანი ერთად იცulis და ასე შემდეგ. ამას ყველაფერს ზედამხედველობა ჭირდება. გესმით? და პირველი რაც უნდა გააკეთოს, რომ ეს მიმართულებები, იმიტომ იმ ადამიანებს უხილია, რომ შეიძლება დაიხუროს ამის გამო ეს ყველაფერი, ხო? ამიტომ თუ უნდა ხელისუფლებას პარალელურად შეინარჩუნოს ჯანმრთელობას, შეინარჩუნოს ამ ადამიანების სამუშაო ადგილებს და ეკონომიკური საქმიანობა, იქ უნდა ადგეს შესაბამისად ტესტები, რომელიც ჩამოვიდა, კიდე უფრო მეტი უნდა ჩამოიტანოს მთლიანად. აი ამ ქალაქების მასშტაბით უნდა მოახდინოს, ესე იგი, სწრაფი ტესტირება ყველასი, შემდგომში უნდა დაკეტოს ეს ქალაქები, როგორც სხვა რამ დაკეტა, ანუ მხოლოდ სურსათის შეტანდაზე. შემდგომში უნდა უაზრუნოს მათი იქ მუშაობა, თორე იქ რომ პატარა რაღაცა მოხდეს, მთელი ეს წარმოიდგინეთ რა, ეს იქნება პანდემია ლოკალური მასშტაბით. ეს მის ძალიან სწრაფ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ყველა უნდა აღჭურვილობა საერთოდ არა. ტყიბულში რომ ჩახვიდეთ, აღჭურვილობა არა, რესპირატორული ნიღბები სადაც საჭიროა, პანდემიამდე სადაც საჭიროა, იქაც არ უკეთია არათუ შესაბამისად. თქვენ ამ ეტაპამდე ხელისუფლების საქმიანობას როგორ შეაფასებთ? ეს არის მიკრომენეჯმენტი. ძირითადი ნაწილი მაინც გადავიდა, რა თქმა უნდა, დაავადებათა კონტროლის ცენტრის ხელმძღვანელობაზე, ექიმებზე, ექცენებზე. რა თქმა უნდა, მე ვერ დაუკარგავ ხელისუფლებას იმას, რომ გონივულად ეტავს შესაბამისად საზღვრებს და ესე იგი აცხადებს საგანგებო მდგომარეობას იქ სადაც საჭიროა. მაგრამ აქ თავი რა, რომ სოციალური ფონი, ესე იგი, მხოლოდ აი მენეჯმენტის საკითხი არ არის. აქ არის შესაბამისად თანხების მობილიზების საკითხი, რომ იმ ადამიანებს დავახმაროთ. გესმით, რა შეასახმე? დახზე პროდუქტი იდება თუ არ იდება, მნიშვნელობა არ ექნება თუ ადამიანებმა ვერ იყიდეს. ვთქვი, თავი პრობლემა და თავი სისუსტე და თავი აი სადაც ესე იგი უკვე ნაბიჯი უნდა გადადგას ხელისუფლებამ.
ეს არის სწორედ ამ ადამიანების ფინანსური უზრუნველყოფა. თორე ტურიზმის სფეროში, აი ხო ვიღაცა დიდ ბიზნესს გადასახადიდან გაათავისუფლებს, ეს არის საზოგადოების მოწყობა, ეს მე. ჩვენ უნდა დავეხმაროთ იმ ადამიანს, ვის გადასახადიდან გაათავისუფლებს. იმას სულ ბიზნესი შედარებით უდენი უდენს უკან რო ის თავისთავად გაათავისუფლოს ამ პანდემიით. ეს ადამიანები უნდა გადავარჩინოთ. და შეჯამებისკენ შეფასებისთვის რო ვითხრათ რამდენიმე წინადადებით რა შედეგს ელოდებით ამ ყველაფრის კატეგორიის შემდეგ? სახეს პირველ მეორე. არა, შედეგი იქნება ძალიან გლობალური თვალსაზრისით, იმიტომ რომ ესე იგი, სოფლიო ეკონომიკის ჩვენ ვართ სოფლიო ეკონომიკის ტერიტორიული ნაწილი, რომელიც მოიხმართ შესაბამისად საზოგადოებრივ ნაწარმოებ პროდუქტს ჩვენ თვითონ აკვნით. აქედან გამომდინარე, სოფლიოში არის დღეს როგორც მოთხოვნის, ისე მიწოდების. ანუ ვერც ვერ ქმნის ვერაფერს. და ვერც ვერან ვერ ყიდულობს, იმიტომ რომ ორივე შემთხვევაში არ ფული საჭირო. ერთ შემთხვევაში არის უნდა მუშაობ და ხელფასი უნდა კონდეს, მეორე შემთხვევაში სამსახურში უნდა მიდიოდე რაღაცას აწარმოო. მან პირველი პრობლემა იქნება. პირველი იქნება გლობალური ეკონომიკური კრიზისი, რომელიც იქნება უძიმესი. ამაზე ძიმე არ ყოფილი, ანუ რა ჩვენ თანამედროვე ეკონომიკა ისტორიულად გვახსოვს. არ ყოფილი. შემდეგი. შემდეგი რაც არის ჩვენთვის განსაკუთრებით. ხო, შემდეგი რა თქმა უნდა შეიძლება მეტნაკლებად ცხოვრების წესი ადამიანის. ხო? იმიტომ რომ გავათვიცნობიეროთ უნდა, რომ უნდა დასრულდეს ეს რაღაცა მომხმარებლობა, ხო? და ეს რაღაცა აკეთეთი სირბილი, რაღაცა ფუფუნების საგნებზე დევნა და ასე შემდეგ. ესე იგი, სხვა საჭიროებები და სხვა რეალობის წინაშე დაგვაყენა ბუნება, ხო? უნდა ვიზრუნოთ მე გლობალურ დათმობაზე. ეს არ არის რაღაცა თუჩი სიტყვები. გლობალური დათმობა არის ერთ-ერთი შემადგენელი ამ პრობლემებისა, რომელი პრობლემების წინაშე ჩვენ დავდექი. შემდეგ ყველა ქვეყანა გადავა კიდევ ერთხელ ვიმეორებ თვითყოფად ეკონომიკაზე. ყველა იქნება ორიენტირებული ნადგან, დაინახა ყველა რისკები, ყველა იქნება ორიენტირებული თვითყოფად ეკონომიკის შექმნაზე და ამიტომ ჩვენ ნუველოდებით დიდ პირდაპირ უცხოურ ინვესტიციებს. ძალიან რთული იქნება მათი მოზიდვა, ხო? და ჩვენთვის რაც არის თავი, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რაც ახამდე არ გავიკეთებია და უნდა გავიკეთებინა კრიზისის გარეშეც. ეს არის შესაბამისად სხვა საგადასახადო სისტემის შექმნა, რომელიც დაბალ შემოსავლიანებს გაათავისუფლებს საგადასახადო ჭირთიდან პროპორციულად ვიდრე მაღალ შემოსავლიანებს. ეს ერთი შემდგომში ეს არის რა თქმა უნდა სოფლის მეურნეობა, რაც თავარია და სასურსათო უსაფრთხოება. საკუთარი წარმოების განვითარება. ანუ თვითყოფადი ეკონომიკისკენ სვლა, იმიტომ რომ ეს აუცილებლობა იქნება ამის. გესმით? და შემდგომში უკვე ამ დარგების რომლის განვითარებაზე დაუწყეთ დაცვა, რომ უკვე არამხოლოდ იმპორტის ჩანაცვლებაზე იყოს საუბარი, ხა ამ შემთხვევაში იმპორტის ჩანაცვლებაზე ვლაპარაკობთ მე, არამედ უკვე ექსპორტზე გასვლაზე. გესმით? და რა თქმა უნდა, სამედიცინო სფეროს გამოყენება. ეხლა ერთი თემა კიდევ ეხლა გამახსენდა, უნდა მეკითხა, ეხება ემიგრანტებს, რომლებიც დაბრუნდნენ ქვეყანაში. აი ამ ხალხის მიმართ რა პოლიტიკა ერთ უნდა იყოს გატარებული, ერთი რომ ისინი შრომას არიან, შრომას. რა თქმა უნდა, ემიგრანტები ძალიან ცირე ნაწილი დაბრუნდა ჯერ. თუმცა ჩვენთვის არ არის ცირე ნაწილი. აა, ეს ეთახმოდი, მაგრამ ძალიან ცირე ნაწილი დაბრუნდა იმასთან შედარებით, ამდენი ძალი ქვეყნის გარეთ გასულ. აქედან გამომდინარე, იქ ჩვენ ემიგრანტებზე უნდა ვისაუბროთ. გესმით? ის ადამიანები ოფიციალურად იქ არ არიან, ამიტომ მათ ის სახელმწიფო დახმარებები, რომელიც მაგალითად იქ ცხოვრებ ადამიან ოფიციალურად მათ ქვეყნის მოქალაქეებს ეკუთვნით, ესენი არ არიან. არც მუშაობის დარღვევა, არც შესაბამისად რამის სოციალური შემცირება. ამიტომ ჩვენ იმ ქვეყნებს თავრობებთან უნდა ვიმუშაოთ ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ის ქვეყნები ესეთი ემიგრანტების ზურგზე დგას. ახლა გეტყვით ერთ საინტერესო რამს. რატო შეიქმნა, იცით, ევროპაში ახლა რატო შეიქმნება ევროპაში კრიზისი სასურსათო? მალე, ამ დეფიციტი. ევროპა თვითონ მუშახელი აღარ აქვს. იმიტომ რომ ევროპის სოფლის მეურნეობა იძა მიგრანტ, ესე იგი დროებით მიგრანტ შრომელებს, ხო? დღეს არიციან საიდან უნდა მოიყვანონ ადამიანები, რომლებაც შეიძლება მათ ესე სოფლის მეურნეობაში იმუშაონ. აქედან გამომდინარე, ეს ჩვენ უნდა გავათვისნობიეროთ და ინთავრობთ, ჩვენ ამ თავრობა უნდა უთხრას, რომ აი ეს ადამიანები არიან, რომელზეც თქვენ ეკონომიკა დგას. იქ, მაგრამ ვინც დაბრუნდა? ვინც დაბრუნდა? ყველა ჩვენი მოქალაქეა, ხალხო, ესე გამორჩეულა და არ არის. ვინც დაბრუნდა შესაბამისად, მასაც იგივენაირად თავარი რა არის,
საარსებო მინიმუმით უზრუნველყოფა ყველა ადამიანს. აი ეს არის თავი. ეხლა. კი კი ეხლა.